ახალი სასწავლო წლიდან თესო სტუდენტები მედია წიგნიერების უნარჩვევებს კომუნიკაციების კომისიის პროექტებით დაეუფლებიან. საგანმანათლებლო სესიები, სემინარები, კონკურსები და კონფერენციები თესოს აკადემიურ პერსონალთან და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად ჩატარდება. აკადემიური პერსონალი მიიღებს მონაწილეობას სემინარებში, ტრეინინგებში, სილაბუსების დახვეწაში და განვითარებაში, ხოლო სტუდენტები კი თავისთავად იმ ძალიან კარგ პროექტებში, რომელსაც ბოლო პერიოდში ახორციელებს კომისიას. მოეწერა ხელი ურთიერთშეთანხმების დოკუმენტს, რომელიც გულისხმობს მედია წიგნიერების მიმართულებით გარკვეული პროექტების განხორციელებას. პროექტი კომუნიკაციების კომისიამ დაიწყო სწორედ ივან ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისგან. აღნიშნულ პროექტში ჩაერთვებიან როგორც სტუდენტები, ისე აკადემიური პერსონალი.